everyone, let's go, boy! Zima მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის სამყვანი ზიკო ვარ და რუსეთის დედას კიდე ერთხელ დიდი ხანია არ მithქვამს და მე მგონი დრო იყო. კაი, დღეს გვაქვს ეგეთი მარტივი ამბავი, ძალიან ბევრმა დამიწერა რომ კირამეს ტრეკი უნდა დამერეაქტებინა. Cicada, ან სისადა, ან რაღაც არ ვიცი. გავჩეკოთ დღეს ეს ტრეკი. კირამე დიდი ხანი არ მომისმენია რა. მოკითხვა კირა აქედან. ერთი ლაივი კიდე შეგვიძლია რომ მომარტყათ, თუ სურვილი გექნება. ბევრი სათქმელი ამ დროის განმავლობაში პრინციპში არ დამგროვებია. ერთადერთი იმას გეტყვით რომ Discord channel-ში გაწევრიანდით აუცილებლად. ბითმეიქერების ბეთლს ვიწყებთ თვის ბოლოს და იქ თუ ვინმე ბითმეიქერი გახსენდებათ შეგიძლიათ რომ გადასცეთ და ჩაერთოს ამ ამბავში მეც გამისწორდება და ჩვენს კრივ ვინც ვართ ყველას გაგვისწორდება ვინც არ უნდა იყოს რა მე ბევრს არ ვიცნობ და ზოგადად თავს ვიკავებ ხოლმე აი შენ მიიღე მონაწილეობა ჟიურის წევრებთანაც არ დამირეკავს ჯერ იმიტომ რომ მინდა რომ რაღაცნაირად ჩამოყალიბდეს როგორც კარგი პროექტი რა ამ პროექტს კიდე გვერდით დაუდგება დიდი ალბათობით Croco, როგორც ჩემი არხის სპონსორი და ნახოთ რა შეიძლება მოხდეს. მე კიდე ერთხელ შეგახსენებთ რომ არხის სპონსორი არის Croco.g, სპორტული საინფორმაციო საიტი და Croco-სგან ვინმე თუ მიყურებთ, ძალიან გთხოვთ რომ ეს ლოგო შემიცვალეთ რა. მე სხვა ლოგო რო გამოვუშვათ, იმიტომ რომ მე მგონი საშინლად არ უხდება თუ როგორც არის პრინციპში რა. Okay, კაი, პრინციპში ძალიან ბევრიც რო არ გავაგრძელოთ, შეგვიძლია კირამეს ციცადა დავარეაქტოთ. სანამ გავეშვებით ნახოთ რეებია, mix master კირამე, რა თქმა უნდა. Shot by Citaline, Citadele Samila, beat by Bliss. Okay, დავედით. Fact that they went heli damandes Jerusalem mere solo ters Modi mana meqoleba treasure sanam dakalevs a guy gives me seti personality mark moment name the fact and as the cash well notificatsias twisha wins me da me minds am ters zog marti ვიცხოვრება მიეცი ღმერთო მე პრობლემებიდან ას ქმნიდი მადლობა მაინც რო ეს მაინც ვერ გონდა პულსი მაგ მაღალი ვითო ამ შვიდი ჭირდება 911 там Porsche თან სასაფო და ვიცი რომ ვიქნები მაგმა სახელმა მომცა მე ესეთი კარალოგ I'm blessed ვერ მატკენს უკვე მაგ reflex და მითხრეს რამდენს ტოვებ უკან იმდეს უნდა შენთან იდგეს ორონგორი სევდა მაგ baby უკან გამნა bitches იმდენი რამე ვნახე რომ ვეღარავინ გამაგიჟებს დღეს she caramel blend she pretty as fuck on previous fuck she talking don't give a fuck my broski leksia sastens estumra ubans leksia tak fact that bet meshna it gun switching lanes on my Toyota utkharia garit not test what can now she lesbian three time what can gwali like Audi imdenat marto thinking a million my broski moving restless he fake they fake we're messian I'm a shorty till I hit the bando watch I'm a horsey and now she vegetarian when we ცხოვრეთ ესე my man he part of the homie pirate Caribbean adre იყო მტერი ნაჰი fanboy potentially like Mbappe Kylian არეული ჩხუბი like Royal Rumble უნდა ჩვენთან ამიცებ ხაროთ ბოლოს ტირიან რომელი მათგანი საუდო she white like Swift she white like Olivia ჩვენი ზემლია წამდა ბალის მიზეზ ხან ჩვენ ხან კალი ხან ნაკლები ფული და ბრალი ჩვენი როგორ ვერ დავტოვე კვალი ეს ზემლიანი მე ვწერდი და წვეთები ხევდა ფურსელს რამდენჯერ ვასდენი ვარჯიშ მომავალი განი აყვალაც ვაჰ, ბიჭო, მოიცა ერთი წამი ძალიან შეყვარებული ხარ თუ ვაფშე არ ხარ თუ რა ხდება ვერ ვიგებ ვაფშე რა იმენავს ზივარ და მოვთ გვემა მჭირს და რაღაცეები გამახსენდა და მატი რა და კაროჩე რა თავ დამანებე ბიჭო ძალიან ემოციური ტრეკია რაღაცნაირად რა ლირიკას ძალიან კარგად თუ მოусმენთ ნახავთ რომ უდედის მტყნელესი ლირიკა აქვს რა
და კიდე რა შემილია თქვა არის ის რომ კირა შენ ძალიან ძერს კი ტრეკი დაწერე იცი შენ პრინციპში დაწერა შექმენი იცი შენ პრინციპში ჩემი ვაიბები როგორია და ჩამო ერთი კლიპი ჩემზე იქნება არაფერი არ გინდა შენ დალშე რა მე მაგ ძალიან დიდი სურვილი რომ კლიპი გადაგიღო ძალიან მაგარი იმიტომ რომ აი talking stage-ის მერე talking stage-ზე ხო მე მგონი კლიპი talking stage-ის მერე ერთ ძალიან კაი კლიპს იმსახურებ რა ამ კლიპს რაც შეეხება დაახლოებით რა შემილია თქვა ან რაღაცა დარწმუნებული ვარ production-ი და რაღაც განათებები და ერთი ამბები ამაზე არ იმუშავებდა მაგრამ რასაც ხედავ მაგით ვარ დარწმუნებული ზოგადად ცხოვრებაში სხვა ვარიანტში ბევრი გაქვთ ნაშრომი რაც დასაფასებელია ბევრი შრომეთ ფაქტია და იასნა ეგ დასაფასებელია და კარგია რა რაც შეეხება კლიპის ხარისხს ხარისხი ნუ კლიპის არ მომწონს რა თქმა უნდა ბევრად უკეთესი მუსიკაა ვიდრე კლიპი რა არის ხოლმე პონტები რომ ეხმარება ერთი პონტი მეორეს რა ან მუსიკა ან ტრეკი ეხმარება კლიპს ან კლიპი ეხმარება ტრეკს რომ კაი იყოს ან ასე შემდეგ ან ორივე ძალიან კაია ერთიანად რა ერთიანობაში ხო და ამ შემთხვევაში ტრეკი უკეთესია რა იმენა ჯიგრული გახსნილი გულით ვიძახი რა კაი გავშვით I'm like somebody left. We telephone me be agaraz, we are ref, don't rap me. Truly on the right, on the left. I'ma be alive all day, don't care, can't get me. Kali sadilia me war chef. Zmani me uradi tan far-fetched lately. Otbeha orbeha es. Johnny ola klubi ola body, baby, boom. Chem broski sundo da bim. Training ole gaqinulia. Legaluri keshi si jan tulia. God bless. Coco gamo khanebulia. Rogon sinsta nickname ora sudia my man. Samtu kharo data gulia da man. Chirdebi uban chirდება me. Ar minda nashebim chirdema erti da tkhoese gamagize. Ar kera ar gala ar beda ar tiri ar silo bar bigro ar sivi da give ar sivi da chili esomba gan stili naklebi manzili naklebi zili. Ira ar super fili. Ziko some fucking Kylie Jenner. Imnena dat kine goli da satrali. She's a legend. ბოლოს ძალიან კარგად მიცხო. ბოლოს ძალიან მომეწონა. Okay. Guys, ნამდვილი Black Friday Samsung-ში ხო არ გადავთ. Okay, go shine my brother. უეჭველი, რაც მინდა თქვა, არის რომ არ გაჩერდე არასდროს, რაც არ უნდა ხელისშემშლელი ფაქტორი გქონდეს, არ გაჩერდე. ვიცი რომ განვითარებაზე მიმართული ზმა ხარ და ვიცი რომ მაგას ყოველთვის იზამ რა. ბევრ ახალ რაღაცას გაჩეკავ, ეგეც ვიცი და ყველაფერს შეგიძლია შენს გვერდით მიგულო რა. მარტივად რო ვთქვა. წარმატებები ყველა ვარიანტში, რასაც არ უნდა აკეთებდე ცხოვრების განმავლობაში, იმიტომ რომ ადამიანურ პრინციპებიდან გამომდინარე, ვიცნობთ ერთმანეთს და კარგი დამოკიდებულება გვაქვს ერთმანეთთან რა. კაი, შემდეგი რაც მინდა დავარიაქტო, ყველასთვის ალბათ გასაკვირად, არის Serhios ახალი კლიპი, ტრეკი 12 დღის წინ დადებული, ან Serhios არ ვიცნობ და არც არანაირი კოლეგიალური შეხებაც არ მქონი, არაფერი. ზოგადად ვიცი რომ კლიპებზე რაღაცნაირად კარგად მუშაობს, ანუ კლიპების გემოვნება ვიცი რომ აქვს, რადგან ცოტა კლიპების კუთხით უფრო უყურებ ბოლო პერიოდია ტრეკებს ვიდრე სხვა კუთხით და ალბათ მირჩევნია რომ კლიპის კუთხით შევხედო Serhios ტრეკს ვიდრე ლირიკის კუთხით მაგალითად, იმიტომ რომ მე ჩემი მოსაზრება ეგეთი რომ Serhio ლირიკის მიმართულებით ძლიერი არ არის რა. ანუ ძლიერი არ არის თქმა ცოტა ალბათ ცუდია რა. მაგრამ მე ვიტყვი რომ რაღაცნაირი ლირიკა აქვს დაჭერილი რა. რომელიც აი ზამბარისებული ლირიკა არის ჩემთვის რა. ანუ ერთი კუთხიდან აი აქ რჩები, მე ახალ რითმს იფიქრებ, კიდე აქ რჩები, მე ახალ ანუ
ჩავთავთ დიდი ალბათობით ახლა დარწმუნებული ვარ რომ flow switch-ი აქ თქო რაღაცა ერთ ორ თვეში ვერ ვიტყვი მაგას თან ერთ წუთიანი ტრეკია და მაინტერესებს კლიპი როგორია რა შეიძლება ლირიკაც კარგი იყოს არაფერი არ არის გამორიცხული კაი შეგვიძლია რომ გავეშვათ Serhio's All New რეაქცია აი ნახე ვერ ვიგებ რას ამბობ ანუ ან ვერ გავიგე რას ამბობს თორე დალში შეიძლება უდევს დავაი Сиош прашвация бомбей брат столь брат матрау пару персону град саунд шиогрис френч снат масхия булгария пилдоши ма хибриди тойота აი ამაზე ვთქვი რა მაცვია ბულგარია აქვა და ფილტვებში მაგ რაღაცა ტოიოტა აქვა ანუ არ არის ჩემი აზრით 2023 წელს არ არის საჭირო ესეთი კუთხით გარითვლა რა ანუ მაგამბავზე ვარ მე რომ ან მე ვაფშე მგონია რომ უბრალოდ უნდა იბაზრო ბიტზე რა დედის აქ ამ კონკრეტულ მონაკოჩი 20 წამის განმავლობაში რასაც მოусმინე იგივე რაიმებია რა ანუ რითმა იგივეა როგორც აი მაგალითად წინა ტრეკებში მომისმენია Serhiosგან არ ვიცი კაი წავედით იკეთია მინერალური დრიპი ბანაკვა კონტროლდება ხუდაისხენ თავსა პრო სპორტსმენ ვიფთხარ ვერსებით ცხოვრობ ჯიკოდის წესს აი საშინელი კადრია ეს ოკეია აქ საერთარციო დაუდი არ გაყინული ცემლები თან ჩემი კრისტალები თვალს ჭრის გეგონება ეკლები ერას მოიდან სწოით გასარ ჩვენი ერა დავწ ყველა გზა რომელიც მინდის წარსულს წერს ნუერა ყველაფერი ახალი არის დავიწყებული ძველი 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 არჩე კლიპზე ვინც მუშაობს, აი ამ კლიპზე ვინც მუშაობს, აი საოცარი რესპექტი, იმიტომ რომ იცის რასაც აკეთებს რა. ძალიან იშვიათად ვიძახი ვინმეზე მსგავს რაღაცას. მაგრამ რესპექტს ვაო. მის ამღერი კაი იყო რა. ყველაფერი ახალი არის დავიწყებული ძველი, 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 ყველაფერი ახალი არის დავიწყებული ძველი. ეს ძერსკი კადრია ძა. Okay. ეგ არის პრინციპში Serhioze რა შეიძლება დაამატო? ანუ იგივე ერთადერთი აი ესე მუსიკალური მიმართულებით რითმებთან მაქვს ერთადერთი შეხება და სალაპარაკო რა, რომ რაღაცნაირი რითმაა რა, ანუ თითქოს აი ხალხი უნდა გიждდებოდეს ამ რითმაზე, რომ ბულგარია აქვა, მაქვს ფილტვებში ჰიბრიდი ტოიოტა აქვა. ანუ რაღაცნაირი რითმაა რა, თითქოს ძველი, თითქოს აი ძალიან მაგარია და ნახე რა მაგარი და არა და არ არის მაგარი და რავი რა, რითმია ერთადერთი ჩემი აზრით, flow-ა ალბათ პრობლემა და მეტი სხვა არაფერი. ვიდეოებს ვინც გიღებს, ჩემოძმაო დააფასე ეგ ადამიანი, იმიტომ რომ ძალიან კარგად იღებს და ძალიან კარგად მუშაობს, ფაქტია. პრინციპში დღეისათვის სულ ეს იყო, კირამეს კიდევ ერთხელ მოკითხვა აქედან, მაგრამ მოვიკითხე. და რა შეიძლება ვთქვათ, რაიმე ხო არ გვავიწყდება, თქო, ფიქრობდი და კი გვავიწყდება. ჩვენი არხის სპონსორია Croco.g, სპორტული საინფორმაციო საიტი. კიდევ ერთხელ გეტყვით, Ziko თუ არ იცით ვინ არის და რატომ ქვია, შეგიძლიათ შეხვიდეთ Croco.g-ზე და ჩაწეროთ Ziko და ამოგიგებთ არტუნეშ კოიმბრას, რომელსაც მთელი მსოფლიო Zikos ეძახდა. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას Zikosთან, მე მისი წამყვანი Ziko ვარ. Fresh boom baby brother.